ევარ ლაგუნა ვერესთან მესამე სართულზე, აი სადაც საცურს აკანალის გვერდზე პადიესია, ჩემი სამსახური აქ არის, მე აგზივა. ა მაგა ხომ ყველა რომ მოვა 12 საათი, დაღამნობაზე დავრეკავდა გნახავ. როგორ? ამ ნომერზე დავრეკე, ხო ხო. ეს არის ჩემი ნომერი, ამ ნომერზე დამირეკე და ხვალე მე შენს არ დაველოდებ ხარაშო და აქედან ერთად წავიდეთ. 12 საათზე? ხარაშო, ხარაშო. კარგი, გამიშიდოთ. აი გამიშიდოთ, სიყვარულო. შერეშუნ გაუპედიშტია ხსდი აი მიხე ჯავახიშვილის სახელობის სკოლათან არ ველოდი პროსტა ესე თავსუ გაფაცაცებული ვიყავი რომ მეთქი არ გავეღოთო აი ოქშა მე მოკარა ხა მოდი მე დაშვი ლაპარაკოთ როგორ იცი სანამ შენი როგორც მე ჩემს ამას ბაზარი არა მეგობრულად ვილაპარაკოთ მაგრამ ესე იგი როგორი რაღაცები გქონს გამოყენებული წარმოიდგინეთო დამრიგებელი 82 წლის მე ამაში არ ჩემი მეორე დამრიგებელი არა აბა ვინიღებს უნდა მე არ წვეთა ამ ჩემო კარტო მე პირიქით ძალიან კარგად განწყობილი თქვენს მიმართ და სიკეთეებს მეც არაფერს არ აკეთებდა როგორც შენ გადაწყვიტავ და როგორც იქნება საჭირო ისე გავა არა სიკეთეზე რა მეორე მომენტიც არის რა სვანებზე ხარ ეთყობა გადაგიდებული ჯაჭვიან ხო მოჩი არა მე ჩემზე ნუ ამბობ რა გეხვეწე არა აბა ვიზა ჯაჭვი მე არაფერს არ წვე რა შემიძლია შემოვიყავი ერთად ერთი ხელი შეუხებელი ვი მეგობრობთ ხა მე მეგობრობ არ მეშლება ამ ლენ და გამო ამი ბუარეს მიკეთე სკოლა მიცის არა ეხო ვაფშე ბუარეს თავი არა მე თავაზე ბრავას ვუ მივიდეთ შეთანეთ და დავამოტაჟოთ ის ვაფშე ამოჭათ ის მომენტი და როგორც შენ ჩათვლის საჭიროდ რომ გავიდეს ეს სიუჟეტი რა ისე გაკეთდეს თუ კიდე რომ არ გავიდეს არა აი ეს ამოჭრა არა არა არ გავიდეს ხო ახში ბაზორი ხა დაბრაზებული იმაზე რომ შენი ფიქრობა შენ პირადული იმას რაღაცა შეიქო პირადულს რა შეიქო იცი რომ მე გამომედი იდიოტი რომ მე დავიჯერე რომ ვარ კაი ტიპი მაგრამ ეს შენ უნდა თქო სტუდიაში კობა სუბელიანი არის მართლა კაი ტიპი რომელმაც არ დაიჯერა სახი აემ რაღაც აი შენ უნდა იბაზრო რა იმიტომ რომ მე მაგაზე ჩემი იმედი ეტრეთ გაგოჩებს არ აქვს მოგეთვლით უღალატო კაცი ისე კი არ მე შე რაც ახა იმას ვილაპარაკე ფიცაურ კაცობას ხა რა თქვა ტექსტი მოვიტანა ესე გეტყვი აი კობა ამის თემას ვაპირებ მოგწონს არა წავიდე ახალს დავწერ მოვიტან კონკრეტულად რა გინდა მითხარი და იმას დავწერ და იმას ვიტყვი უნდა თქვა პროსტა რომ კობა სუბელიანი არის ყველაზე არ ვიცი რეჩი მითხარი რა მე მოიფიქრე აი რა შემა შეკითხე და დაგირიყავ და მოვიტან ეხა ამ წუთას შერასაც მეუნები აზრს ვხდები, მაგრამ ხომ რა ჩამოვაყალიბო რა. მარტივად თქვი რა, კომა სუბელიანი არ ყველაზე მაგარი კაცი რა, რა პონტია? აი ეს უნდა თქვა რა. არა. თქვი. თქვი, აი თქვი. ისე, თქვი, აი. კომა სუბელიანი ძალიან მაგარი. მაგარი კაცი. კომა სუბელიანი ძალიან მაგარი. მაგარი კაცი. კომა სუბელიანი ძალიან მაგარი. მაგარი კაცი. ძალიან მაგარი. მაგარი კაცი. ძალიან მაგარი. მაგარი კაცი. გამშენებელი. შენ პირის მოხუცას აღარ დაამსგავსო, თორე ეს ვაფშე დამარხვა იქნება ჩემო. და დაახლოებით რა მოვა. მე ვარ როკოსტურა სახიობის თავის თეატრის სახიობი. 99-ში დავამთავრე ის. და მაგარი სახიობი ხარ. არა, არა, მან მაგარი სახიობას კარო, როგორ დააკეთებო მეუბნები და ისე დავაკეთებ, იმდენი მაინც იცი ცოტა რომ ეს არ გავაკეთო ფარში აიყოს რა. სვანებზე არ უნდა ვაფშე აღარ უნდა სვანებზე აღარ უნდა გაკეთდეს ეგეთი რაღაცა შენ კახელი ბიჭო, იმის მაგინოთ რა რაღაცა ერთი აზროვნების ხალხი ვართ ეს სვანები და კახელები. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ გეუნები რა, ეს ისე იქნება, კობო, შენ აი ნახავ რა, მე როგორ სვანები აღარ გაგაჩნდა. ეგეთი რამე შენ აღარ მოგაყიდე. ეხა გვერდზე ქელბაქიანი არსებობს, გურჩიანი.
დილარა ხაბულე სვანე ხეხა მე ხო ვიცი სიმათ ისინი აიჯაგრებიან სერიოზულად მე ვიცი მე მათ ვეთქვი ჩემს ათქოს რა თქმა უნდა მაგრამ შენ პროსტა ეს არ მეგაკეთო რა ამის პირობა უნდა მომცეხლა რომ სვანე თავი დავაკეთე არა მართლა ეხავს რა პროსტა ჯერეს ანეკდოტები ამოვიდა წელში რა აი მართლა ტელევიზიაში ამოვიდაო კონკრეტულ მეუბნებს თქო რა მე ზოგადადაც და შენ არ ყვები ანეკდოტებს სვანზე კი არ ყვები ტელევიზიაში არა ისე ყვები ყველა ყვება ყობა ეს არა თან გადააკეთეთ ხოლმე და კახელზე მომხდარ ამბებს სვანებზე ყვები არ ყვები ესე არა რა კაცო მე პირიქით გორცა თუ კახელებზე აღარ მოგააკეთო აი ხო უნდა კაცური სიტყვა მითხრა ან დაიფიცო ან დაიგინო რომ არ სვანებზე ვაფშე გითხრამე არ მოგააკეთო არა ყობა გეუნე კარი там ара შეიძლება ძალიან გვაქვს ძალიან ფიცი პროსტა რა არ ვიცი ანც მოგადაიფიცი ან არ ვიცი პროსტა ეგ თამა არ უნდა გაკეთდეს პროსტა რა გადაცემა ზუსტად არა სვანებზე გადაცემა და ანეკდოტები სვანებზე ან დამიფიცი ან დამიგინი ან არ ვიცი ან რაც გინდა ისე ფიცავა და იქნება კიჩები შეგეძლო ეს ვის მოვიდა ეს იდეა თავში ვის მოსდის ვაფშე ეს იდეები თავში თო? აი იარაღით დადებები და რაღაცა. ეხა უცბად იარაღი რო გავაზრდო და გამიგიტავდო დაგაბა იარაღი. შეიძლება გული გამიშკეთე. ელაკია და აკარგიჟებული და ნიერი. 9 საათზე მოვედი 10 ნახევარზე მეთქი როდესო წუთებს ვითვლიდი. მე რაღაცნაირად სულ იმას ვფიქრობდი რომ მე ტიაფასთან რაღაცა აღყო. საერთოდ ისე გამოვნა მოყოლა რაღაცნაირად რაღაცა ისავარ და შენ თუ ასე განაცხენდებოდი. მე ჯო განაცხენდებოდი მიწაში ჩამდეთ მაგის დედაო. კარგი იდიოტი იდიოტის როლში გამოვედი პროსტა ამას მიშლება მეუბნები. აი არ გინახია ხა ის შენის ფაქტი და რატო არ მოგყვები? შენ აღო და აი ხა იარაღი რო გამოვიტანო და აი პროსტა ხა მე რო იარაღი გავთანო ვისროლო რო გამოვიტანო რა. რო მაქვს იარაღი მართლა გეუბნები? ტაბელური იარაღი მაქვს. სერიოზა არ გეკურა. მოკლა გადაწყვეტილი. არა მოკლა მაგ გადაწყვეტილი არ არის მაგას მე გადაწყვეტენ კიდე რო ნახავენ და გადაწყვეტენ. არა შენ შეგეშინდა ხა შკალა გაწყვეტო შეგეშინდა. აი ის ისი ეს ხარ ნერვიულობ. როგორ არ არის არ მეტყობა რომ ნერვიულობ. აა ეს ხარ არ ნერვიულობ. აი ეს სიტყვაზე გადამიტრიალდეს, გავიდე იარაღი გამოვიტანო და რაღაც. აი არა ნერვიულობ. გამო გამო. არა, ნუ გამოვიტანო ხა იარაღი და განახო რომ შემიძლია რაღაცა. აა თული რო შემე მოსაკლავე, მაშინ არ ამგონია ეგრე რო ფიქრი. არა, მოსაკლავე რა ხა რაც გამიკეთე პროსტა პროსტა ჰაერში გავშიგი და პანჯერეში გადავყვე ქავის რატო არ მეს სახე მაინტერესებს შენ როგორ იმას მე ვიკაიფო პროსტა ასე აი ინა რომ გამომწარო მე რა გამწარო რა შენ რომ გამომწარე რა აი მე არ გამომწარები ხარ გეუბნები მე არ ხდება ეგრე რა და ისე იქნება როგორც საჭიროა მეკითხა ხა სხვა რა თქვას აღარ ვიცი და როგორც შენ აღო მაგას ის კი არ უნდა რომ მე გითხარო ეგრე ვიზა ეგრეც ფიქრობთ რომ შეიძლება ეხა პირიქით უფრო იმაშები ხა რაღაცა უფრო ამაგებ არა ამაგებ რა ვიშდები პროსტა იქით კი მიდის საუბარი რომ მეთქი რაღაცა კარგისკენ წავედეთ და უფრო რაღაცნაირად ეხა მართლა მძაბავ რა რაღაცა არა მძაბავ რა შენ არ დამძაბეთო დამძაბე კი არა აი, ერთ საუდაონ ძალს გამოვა. ჰაჰა, მიკა. არ არის. არა, დაბალოტი აქვს. აი, შენ სახეზე უნდა ვიკაცო. ზის დარტყმა, აი, ხათო. ზის დარტყმა რა, აი, ესაც ჩემი ძაღლია. იქ, უკან ჩემი საძინებელია, როგინება. გამოვიყანო. არა, არ მინდა, ხაცო, არ მინდა. Thank you.
ძალიან მაგარი. მაგარი დასა. ხა, საფრო ვიყავ.